როტაცია არ იგეგმება, თუმცა ქართული შეიარაღებული ქვედანაყოფები დაღესტნის საზღვართან ამდრომდე რჩებიან. სპეცოპერაციის დაწყების დღიდან ხელისუფლების ოფიციალური ვერსიები პერიოდულად იცვლებოდა. სწორედ ამას მოყვა ის ეჭვები და კითხვები, რომლებიც ამდრომდე პასუხ გაუცემელია. რატომ გახდა ამ ადამიანების ლიკვიდაციის აუცილებლობა მაშინ, როდესაც თავად ხელისუფლების ინფორმაციით შეიარაღებულ დაჯგუფებებს არანაირი მოთხოვნები არ ჰქონიათ? არსებობდა თუ არა სხვა გამოსავალი, რას ამბობენ ამ ოპერაციის შესახებ თადარიგის ოფიცრები? თანამშრომლებთან ერთად ასული ვიყავი ლოპოტას ხეობაში, ხუთი დაკარგული ახალგაზრდის მოსაძებნად. შირაღან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ვიდეო მასალაში ქართველი მესაზღვრე ყვება, თუ როგორ აღმოჩნდა საქართველო-რუსეთის საზღვრის მონაკვეთზე შეიარაღებული ჯგუფის ტყვეობაში. ზაზე შეიარაღებული დაჯგუფების მიერ მოწყობილ ჩასაფრებაში მოუყვებით. მათ შემოარტყეს ჩვენს ავტომანქანას ალყა, რომლებიც იქნებოდნენ დაახლოებით 10. ძალით გადმოგვიყვანეს მანქანიდან. გვითხრეს, რომ ჩვენ ვიყავით მძევლება დაყვანილი. რამდენიმე დღის წინ იგივე ვერსია შესთავაზა საზოგადოებას უშიშროების საბჭოს მდივანმაც. მოახდინეს ლოკალიზება ამ ჯგუფის, რომ ახალგაზრდების ნაცვლად თავად ყოფილიყო მძევლად, ხოლო შემდეგ შეიარაღებული საქმეთა სამინისტრომ თავკარი ოფიცრები გააგზავნა ამ ჯგუფთან მოსალაპარაკებლად, რომლებმაც დაიკავეს თვითონ მძევლის ადგილი მესაზღვრების ნაცვლად ამჯერად. შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავდაპირველად გაავრცელა ცნობა, რომ ლოპოტის ხეობაში აღმოაჩინეს შეიარაღებული ჯგუფი, რომელიც დევნის ოპერაციას დაიწყეს. მოგვიანებით სამინისტრომ გამოაქვეყნა განცხადება, სადაც აღნიშნული იყო, რომ მიმდინარეობდა ანტიტერორისტული ოპერაცია. ანტიტერორისტული არწერია ჩვენს განცხადებაში ახლა. შეიძლება მანამდე შეეშალათ და შემდეგ შეასწორეს, არ ვიცი. ეს ადამიანები არიან დივერსანტთა შეიარაღებული ჯგუფი. ოფიციალურ ვერსიებში არსადაა საუბარი შეიარაღებული ჯგუფის მოთხოვნებზე. არც ისაა ცნობილი, თუ რის შესახებ მიმდინარეობდა მოლაპარაკებები და არც ის, რითი იყო გამოწვეული ცეცხლის გახსნის აუცილებლობა. ამ ვერსიებისა და თავად სპეცოპერაციის შეფასებას აკეთებენ გენერალთა კლუბში. თადარიგის ოფიცრებს მიაჩნიათ, რომ აღნიშნული ოპერაცია ბევრ პასუხგაუცემელ კითხვას ბადებს. ვაკერტი პირველივე შეტაკებისას დაგვეყოფა სამი კაცი, მათ შორის ერთი ექიმი. დედილები გეგმავდნენ ამ ოპერაციას. სრულიად უვიცი ხალხი, რომელმაც სამხედრო საქმე კი არა, არანაირი საქმე არ იცის. გუშინდელ საინფორმაციო გადაცემებში აჩვენეს განადგურებული ტერორისტები, მაგრამ იქაც გაჩნდა კითხვის ნიშანი ადამიანი, რომელიც არ ვიცი, ნუ ერთ კვირაზე მეტი იყო ტყეში. ძალიან სუფთა არ გავდა ის ადამიანი იმას, ვინც ერთი კვირა და შეიძლება ერთ კვირაზე მეტი ტყეში ცხოვრობდა. ოპერაცია ლაბანკურში 28 აგვისტოს ღამეს დაიწყო. სპეცოპერაციის შედეგად ოფიციალური ინფორმაციით დაჯგუფების 11 წევრის ლიკვიდაცია მოხდა. 6 მათგანი კი ამ დრომდე ხეობაში რჩება. მათი ძებნის ოპერაცია ამ წუთებშიც მიმდინარეობს.